ღმრთისა, სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქი. ცხედა თბილისის მთავარების გოგოს, ბლიკინსა და სხვა აფხაზეთის მიტროპოლიტი, დიდი მეუფე მამაი ჩვენი ილია. მრავალჟამია თქვენო უწმინდესობამ გიგოცათ დედაღვთისმშობელმა დაგლოცეთ. არ შეგეშინდიათ, უფალი ჩვენთან არს, დიდხე არ შენ უფალო, საგრიველადიო საქმეები შენ. უნდა ვიტვირთოთ ჯვარი ჩვენი და ეს ჯვარი მიგვიყვანს ჩვენ სასუფეველში. ჩვენ უნდა დავეხმაროთ ერთმანეთს აი ამ სლაში, რთულ გზაზე. გზა რთულია, მაგრამ ჩვენი გასავლელია. ჩვენ უნდა გავიაროთ ეს გზა. ჩვენ ვმადლობთ უფალს, რომ ასეთი მოთმინებით მივხვდივართ სასუფეველში. უფალი ჩვენთანაა და ჩვენ მასთან ვართ. ჩვენი სახელები ჩაწერილია წირსა მას ცხოვრებისა. არ უნდა შეგვეშინდეს ეს ჯვრის გზა გოლგოთა უნდა გავიაროთ ჩვენ. უფალი გვიადვირებს ამ გზას. მთავარი ის არის, რომ ჩვენ არ განვშორდეთ უფალს. უფალთან ვიყოთ. აი ჩვენ რომ ვამბობთ, ჩვენთან არის ღმერთი. ეს არის.